დღეს ორი საკითხი არის, ორი ძირითად საკითხი არის აქტუალური, პოლიტიკური საკითხები. Ერთი არის საარჩევნო კოდექსი და სამუშაო ჯგუფის ფორმატი, რომელმაც საარჩევნო რეფორმა უნდა განახორციელოს. Da, სწორედ ამ მიზნით ჰქონდა ჩვენ გუშინ შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან და მეორე არის თვითმმართველობის კოდექსი. Მოდი დავიწყოთ გუშინდელი შეხვედრით. Მინდა თქვა, რომ გუშინდელი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან იყო საქმიანი, შედეგიანი, აშკარად ურთიერთგაგების ატმოსფეროში ჩაიარა შეხვედრა, ბევრი საკითხი გავიარეთ და პარლამენტის თავმჯდომარეს ესმის ოპოზიციის დაინტერესება ამ საკითხით. თვითონ გამოთქვა, რომ ის არის დაინტერესებული. Შევთანხმდით, რომ საბოლოო შეთანხმებისთვის ფორმაზე, ჩვენ ახლა უფრო ძირითადი პოლემიკა შეხვედრის დროს ჰქონდა ფორმაზე. Ის, რომ საარჩევნო რეფორმა უნდა გატარდეს და გარემო უნდა იყოს თანაბარი და კონკურენტული, ამაზე ვთანხმდებით. Ის, რომ დიალოგი უნდა არსებობდეს ამ მიზნით ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის და ხელისუფლება არ უნდა ცხოვრობდეს კარჩაკეტილად, ამაზე შევთანხმდით. Ჩვენი შეხვედრა გაიმართება ორ შაბათს, ან სამ შაბათს, აი დღეს დაზუსტდება და მე სწორედ პრაიმ ტაიმის გასმომერ პირველ რიგში ამ დეტალს და საბოლოო შეთანხმება იქნება ფორმატის შესახებ. Მე გეტყვით პირდაპირ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე მაინც ლობირებს ინტერფრაქციული ჯგუფის შექმნას, ჩვენ მაინც ინტერპარტიული ჯგუფის შექმნას, თუმცა რაღაც შვალედური ფორმატის განხილვაც დავიწყეთ, რომელზეც მე ვფიქრობ ალბათ შევჯერდებით, იმიტომ რომ მეორე მხრიდან პარლამენტის თავმჯდომარის და ვიცე-სპიკერების მხრიდან იყო განწყობა პოზიტიური და ჩანდა ცდელობა, სურვილი, რომ რაღაცაზე შევთანხმდეთ. ამიტომ რადგან ასეთი რამე არსებობს, ესე იგი მე იმედი მაქვს, რომ შევთანხმდეთ. ეხლა რაც შეეხება თვითმმართველობის კოდექსს, აქაც ჩვენ გვაქვს წარმატებული მუშაობა, იმიტომ რომ როგორც კი ჩავედით სამშაბათს პირველივე დღეს იურიდიული კომიტეტის ხდომა იყო, მაგრამ თვითმმართველობის კომიტეტის ხელმძღვანელები გამოვიდნენ ჩვენთვის ძალიან საინტერესო ინიციატივით, რამაც ის კატეგორიული ტონი, რომელიც იყო ორთავე მხრიდან მთლიანად მოხსნა პრაქტიკულად და ის არასასურველი ლექსიკა, რაც აშკარად გამოიკვეთა ორთავე მხრიდან ობიექტურობის გეთქვა, რამე უნდა აღნიშნოს ესეც. Და ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღარ შექმნას საკრებულოთა რეგიონალური გაერთიანებები. Შევთანხმდით, რომ გუბერნატორს მიეცემა საშუალება კონსულტაციები გასცეს საკრებულოებთან, ამას აქამდე საკეთებდა, მაგრამ არანაირი იურიდიული პირი ეს არ იქნება საკონსულტაციო ორგანო. Უბრალოდ ახლა ეს მე შემიძლია თქვენ შეგიძლიათ ეს კონსულტაციები გაწიოთ. ამ საკითხთან დაკავშირებით დარჩა უბრალოდ უფრო სამართლებრივი ტექნიკის თვალსაზრისით უფრო დახვეწილები რო იყოთ, რო კარგი პროდუქტი რო ქონდეს, უკვე რადგან აქამდე მივიდა საქმე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ უკვე თვითმმართველობის კოდექსში საერთოდ აღარ უნდა იყოს ეს ნორმა და უნდა გადმოვიდეს კანონში სახელმწიფო რწმუნებულების შესახებ, იმიტომ სწორედ ეს კანონი განსაზღვრავს იმ არეალს, იმ ტერიტორიას, ეს კანონი შემოფარგლავს, რომლის ფარგლებშიც კოორდინაცია უნდა გასცეს სახელმწიფო რწმუნებულმა, ანუ აგერ წოდებულმა გუბერნატორმა. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, ამაზე ვაგრძელებთ პოლემიკას, თუმცა მეორედ მოსმენისთვის ახლა ეს კატეგორიულობა მოიხსნა და ეს ურთიერთბრალდებები, რაც ჩვენი მხრიდან საკმაოდ არგუმენტირებული იყო და გავიმეორებ ჩვენს არგუმენტებს, რომ ჩვენ ვაცხადებდით და ვაცხადებთ, რომ თვის ნორმა გავიდოდა ეს ნოყიერ ნიადაგ შექმნა სეპარატიზმისთვის, ეს მოხსნილია. მაგრამ რჩება წმინდა პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხები, რომელსაც მეორე მოსმენის დრო ჩვენ ვიკავათ, იმიტომ რომ რატომღაც კანონის კანონპროექტის ავტორებს უნდათ, რომ ფრაქციის თავმჯდომარეს თანამდებობა თანამდებობის პირად არ ჩათვალონ, რაც ავტომატურად ნიშნავს ადგილებზე პოლიტიკური კომპონენტის, ესე იგი, შემცირების და უგულებელყოფის მცდელობას, რასაც სხვათაშორის მინდა გითხრათ კოალიციის პარტიების არ დაეთანხმნენ, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის ადგილებზე პოლიტიკური, ადგილობრივი მნიშვნელობის, ლოკალური მნიშვნელობის პოლიტიკური ფიგურების ჩამოყალიბება და მათ შორის კონკურენცია და პოლიტიკური ცხოვრების გაშლა.
Da, ასევე არსებობს მაჟორიტარების საკითხის, რომელს მე ვფიქრობ პოზიტიურად უნდა გადასცეს. ანუ, ძირობაში რომ დიახ, მე ერთნიშნულობა შემილია თქვა, რომ ჩვენმა აქტიურობამ ოპოზიციის და საზოგადოების მხარდაჭერამ და აქტიურობამ შედეგი გამოიღო და არსებობს უკვე ჩვენ შორის შეთანხმება თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით, რომ ნორმა, რომელზეც ჩვენ გვაქვს სამართლიანი საფუძველი ჩავთვალოთ, რომ ამას შესაძლოა გააქტიუროს სეპარატისტულად განწყობილი ძალები, არის ამოღებული. ეხლა ამ სიტყვის შეთანხმება შესრულება ჭირდება და ესე იგი რედაქცია სწორი რედაქციით უნდა ჩაიწეროს. თუმცა მე მინდა გითხრათ, თუ ჩვენ მეორე მოსმენის დროს აუცილებლად გავაგრძელებთ ასეთივე აქტიურად მუშაობას. ასევე გულახდილად გეტყვით, რომ ჩვენ ეხლა უკვე წინა პლანზე, პირველ პლანზე ამას დავტოვოთ მეორე პლანზე, დღის ეს რიგის მეორე საკითხად, მაგრამ პირველ საკითხად უკვე გამოვიტან საარჩევნო კოდექსს. იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ცოტა, მაქსიმუმ, ეს ძალიან გვიან არის, მაგრამ მაქსიმუმ იანვრის ბოლომდე ჩვენ უნდა ვიცოდეთ უკვე როგორი წესებით ვატარებთ ჩვენ არჩევნებს და ეს წესები იქნება რეპრესიული, როგორიც აქამდე იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ შექმნილი, თუ ვატარებთ საარჩევნო რეფორმას. ჯერჯერობით საარჩევნო კოდექსი, რაც ჩვენ გვაქვს და რითიც ჩვენ ვატარებთ არჩევნებს, არის ნაციონალური მოძრაობის მიერ საკუთარ ინტერესებზე, პირად ინტერესებზე, პარტიულ ინტერესებზე მორგებული აშკარა და არადემოკრატიული რეპრესიული კოდექსი. Da, ეს მარტო ჩემი ტერმინი არ არის, ეს არის ასევე ქართული ოცნების ყველა ლიდერის პრაქტიკულად ტერმინი, როცა ისინი იყვნენ ოპოზიციაში. ეხლა ეს ასეთი ფორმით ეს კოდექსი რა თქმა უნდა აწყობს ხელისუფლებას, მაგრამ ხელისუფლებას უნდა ჰქონდეს უფრო მეტი ჭკუა, ვიდრე ნაციონალებს ჰქონდა და უნდა იცოდეს, რომ საბოლოო ჯამში ესეთი ბალანსის დარღვევა და კონკურენციის არქონა ყოველთვის შემდგომში იწვევს დაპირისპირების ზრდას და ვერ უზრუნველყოფს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას, შესაბამისად ზოგადად ქვეყნის განვითარებას აფერხებს. შენიშნები გვაქვს ძალიან ბევრი, დღეს რა ფორმითაც უნდა მიიღონ, მაგრამ კონცეპტუალურად პირველი მოსმენისი პრინციპულ და პრინციპის დონეზე შენიშნები არის გათვალისწინებული. ეხლა რჩება მეორე მოსმენის დონეზე, როცა უკვე ჩვენ უნდა გავიაროთ მუხლობრივად საკითხები. ანუ მაინც მაყურებლისთვის გამართავ, სამი მოსმენით ხდება კანონპროექტების დამტკიცება. პირველი არის კონცეპტუალური, ანუ პრინციპი არის თუ არა მისაღები. ის მთავარი პრინციპი რეგიონალიზმის ნიშნები არის ამოღებული, ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ შეიძლება ეს კანონი გავიდეს კენჭისხრაზე. მეორე მოსმენისთვის უკვე მუხლებსაც შეეხება და მესამე მოსმენით რედაქციულ შენიშნებს. აქ ძალიან ბევრი შენიშნება, მე ვატყობ, რომ ბევრი კამათი იქნება, მაგრამ გულახდილად გეტყვით იმასაც ვატყობ, რომ ამ კამათში ჩვენ მარტო არ ვიქნებით, იმიტომ რომ ზოგიერთ საკითხებში მე ვხედავ მოკავშირეებს კოალიციის შიგნით. ძირითადად ესენი არიან პოლიტიკური პარტიები და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვხედავთ მოკავშირეებს ასევე მოკავშირეს იმას გულისხმობ, რომ ესე იგი კონსტრუქციული და საქმიანი განწყობით არის ადგილობრივი თვითმმართველობის კომიტეტი, რომელიც ამ კანონპროექტზე ძირითადი პროექტია და ასე რომ ხაზი მინდა გაუსვა მათ კონსტრუქციულ ნაბიჯს და მინდა გამოთქვა კმაყოფილება და ჩვენი მხრიდან ჩვენ ყოველთვის ზათვართ, რომ ესე კონსტრუქციულ ჩარჩოებში ვითანამშრომლოთ ამ კომიტეტთან, ზოგადად პარლამენტთან. საერთო ჯამში მთავრობა წარმატებული არ იყო, ეს სამწუხაროა, ჩვენ ეს არ ვიხარია გულწრფელად გეუბნებით. თუმცა ზოგიერთ სფეროებში მთავრობას ჰქონდა აშკარა წარმატებები და გარღვევები. ერთ-ერთი სფერო ეს არის სწორედ სოზასუბარის სფერო, საზილასხლების სისტემა, სადაც იყო კატასტროფულად მძიმე მდგომარეობა, პრაქტიკულად ორმო და რეფორმა სწრაფად და ეფექტურად გატარდა. თუმცა მე მოხარული ვარ, რომ ხედავ, რომ სუბარი ცდილობს არ გაჩერდეს, ეს არ არის დასრულებული რეფორმები,
და ბოლომდე უნდა განახორციელოს რეფორმები. Კარგი ის არის ასევე შესამჩნევი ამ სფეროში, რომ როგორც კი დანაშაული ხდება, ავტომატურად რეაგირებს და ოპერატიულად რეაგირებს პირადად მინისტრი ერევა ხოლმე და მე ამას მივესალმები და ჩვენი მხრიდან ყოველთვის იქნება ობიექტური დამოკიდებულება და ოთხ წელს შევწყობთ ასეთი მინისტრების მუშაობას. წარმატებული რეფორმები დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტროში, ეს თვალშისაცემია უბრალოდ, თუმცა აქაც არის ამოვარდნები, ზოგჯერ მაინც აქვს ძალადობას ადგილი პოლიციის მხრიდან, მაგრამ ეს რო ახლა წარსულთან შედარებით სადა დედამიწა ამას ყველანი აღიარებს, ამიტომ ამასაც მივესალმები და ესეც არის შესამჩნევი, აქ ანუ მე გულისხმობ სანამ ღარიბაშვილი ხელმძღვანელობდა მას და ამ სფეროში წარმატებებს მივესალმები, მაგრამ ჩვენ გვაქვს ღმერთს არის გულმოდგინე მცდელობა აშკარად ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან და არის წამოწყებული რეფორმები, თუმცა ძალიან მძიმედ მიმდინარეობს. ჩვენ გვესმის ობიექტური მხარე, რომ ძალიან მძიმე სოციალური ფონია და მარტო გულმოდგინება ამას ვერ უშველის, თუ არ იქნა მთელი გუნდის ერთობლივი მუშაობა, იმიტომ რომ თუ არ იმუშავა, კარგად ფინანსთა მინისტრმა პირობითად მომუდა ეკონომიკის მინისტრმა, მაშინ ჯანდაცვის მინისტრს არ ექნება ფული, რომ დააფინანსოს სოციალური პროექტები და რეფორმები, ხო, იმიტომ რომ ყველაზე მეტი დაფინანსება სწორედ ამ ტიპის რეფორმებს ჭირდება, რა. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ქართულმა დასმა მოდით, ასე იგი, არ ვიქნები ზედმეტად თავდაბალი, მოამზადა ყველა პარტიას შორის ჩემპიონი აღმოჩნდა ყველაზე უკეთესი და ეფექტური რეფორმები სოციალურ დარგში. და ჩვენ ახლა დავიწყებთ უკვე შეთავაზებას, ალბათ მომავალ კვირაში თქვენ აუცილებლად მოგიწვევთ, მოიწვევთ ჯანდაცვის სამინისტროს ყველა დარგის ექსპერტს და დავიწყებთ პრეზენტაციას საპენსიო რეფორმის, რომელიც ოთხსაფეხურიანი საპენსიო რეფორმაა, მათ შორის ჯანდაცვის რეფორმა კარგია, მაგრამ ჩვენ გვაქვს შენიშვნები და ამ დარგში გვექნება მათთან თანამშრომლობის სურვილი და შევთავაზებთ ჩვენ წინადადებებს. ჩვენ აუცილებლობა მოითხოვს გატარდეს რეფორმა სოციალურ სააგენტოში და შეიცვალოს კრიტერიუმები ბენეფიციარების სიღატაკის პროგრამაში ბენეფიციარების შერჩევის დროს, იმიტომ რომ მიუხედავად ჩემი 4-წლიანი მცდელობისა და არსულთან წარუმატებელი ზოგ შემთხვევაში წარმატებულიც იყო წინა პარლამენტში, მაინც საკმაოდ დიდი წონა აქვს ფარდას და მაცივას, უტირებ, მაგრამ მაინც აქვს ეს წონა და ხშირ შემთხვევაში სრულად უსამართლო და უპასუხისგებლოდ აგენტები აკარგვინებენ შემოსავალს, ასე იგი ერთადერთ შემწეობას მოქალაქეებს. ახლა მაქვს მაგალითი, მინდა გითხრათ, რომ სოფელ დიღომში, ასე იგი, 86 წლის ქალს, რომელიც ზლის დადის სახლიდან ეკლესიამდე ზლის მოდის, ჩამოართვეს, შეუჩერეს შემწეობა, იმიტომ თუმცა საზოგადოდ ყოფილაო, რომ დაუკავშირდი სააგენტოს ხელმძღვანელს. ანუ აგენტს ასეთი ინფორმაცია მიუცია. თუმცა მინდა თქვა, რომ საკმაოდ კონსტრუქციულად თანამშრომლობს სააგენტოს, ჩვენ არავართ უკმაყოფილო მათი მუშაობით. Ну, მინდა თქვა, რომ მნიშვნელოვანი ჩავარდნა არის ეკონომიკაში. ეს არ არის დანაშაული ეკონომიკის მინისტრის. ახლა ისე წაეწყო, კარგი მინისტრები დავიწყებ, ის მაგა ჩვენ დადებით განწყობა და აქაც ჩვენ კვირიკაშვილზეც დადებით ნორმალური კაცია, განათლებული კაცია და არ კორუმპირებული წესიერი ადამიანია. თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს 700 მილიარდიანი გარღვევა ბიუჯეტში, რაც ფინანსთა სამინისტროს ხარვეზია. მინდა თქვა, რომ არასწორი სწორად იყო როგორ ჩანს დაგეგმარებული ხარჯები და მე ნასვლად იმისა, რომ ხარჯების დაფინანსება შეწყვეტილი იყო არა სოციალურის, არამედ მანქანების გამოცვლის ხარჯების დაფინანსება შეწყვეტილი იყო, ავიღეთ კრედიტი. კრედიტის აღება შეიძლება ისეთი დარგებისთვის, რომელიც ეკონომიკას განავითარებს, თქვათ, ინფრასტრუქტურას განავითარებს, რომელიც ეკონომიკას ხელს უწყობს. მაგრამ კრედიტი აიღო და ახალი მანქანები იყიდო, ეს სრულიად უპასუხისგებლო საქციელია ჩემის აზრით. ამიტომ ჩვენ მეგობრული ურთიერთობა მაქვს ხადურთან, მაგრამ ობიექტურობა მოითხოვს, რომ ვიყოთ კრიტიკულები და ვერანაირ კრიტიკას ვეუძლებს ახალი ბიუჯეტის აუცილებლად უნდა ითქვას. ასეთი ერთ ჯერზე ამხელა კრედიტი მილიარდ ნახევრამდე, კრედიტი ჯერ არაუღია არც ერთ მთავრობას. და მე მინდა ვთქვა, რომ სამარცხვინო ოპოზიცია არის პარლამენტში. პრაქტიკულად ოპოზიცია არ არის, კუთხლებივით გაიქცნენ ბიუჯეტის განხილვის დროს, იმ მიზეზით თურმე ბარამიძეს ვიღაცა გაექაჩაო და არც გაულახავთ. და თვითონ როგორ იქცეოდნენ, წინა პარლამენტ თქვენ ესწრებოდის ზომებზე, სადმე თუ სუსტ ვინმეს ნახავდნენ,
როგორ უღირსად ექცეოდნენ იმ ადამიანებს, ჩვენ ყველას ერთად გვახსოვს, ხო? მაგრამ მათ არ ჰქონდათ უბრალოდ არც მორალური დეტყობა, არც ინტელექტი, რაღაცა რესურსები აღარა. როცა შენ დარბაზიდან გადიხარ ბიუჯეტის განხილვის დროს, სადაც ბიუჯეტში დევს, რომ მილიარდ ნახევარი იღებს მთავრობა კრედიტს და ამ დროს ხარჯებში კიდე არის გათვალისწინებული მანქანების ყიდვა და ესე იგი კომფორტული ცხოვრების მოწყობა მთავრობის წევრებისთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთი ოპოზიციის დრო არის დასრულებული და უბრალოდ აი გაფორმება ჭირდება ამას და უბრალოდ დროის ამბავია უკვე ასეთი პოლიტიკური ძალის გადანაცვლება წარსულში. მადლობა.